გუნდებს შორის რომელშიც მონაწილეობას ღებულობს 12 გუნდი. დღეს დაემატა კიდევ მსურველები არიან თორმეტის მეგობრები და გახდება 13 გუნდი. დღევანდელ შეჯიბრებას ესწრება თორმეტის შორის ტურნირია, მოგილოცოთ და გისურვოთ ყველა გუნდს წარმატება და ჩემი და ყველა თონა ორგანიზატორების რომ პატივიცით მის ხსოვნას და ნამდვილი კარგი ნამაზი ფეხბურთი ვაჩვენო და ადამიანად ჩავატაროთ კაცურად სპორტულ ბრძოლაში. ტურნირს გასცემთ მოაცხადი. მონაწილეებს გუნდებს ფო. მონაწილეებს გუნდებს ფო დაიკავონ თავიანთი ადგილი და დაიწყება შეჯიბრები. დაწესებულია პრიზები და მთავარი პრიზი ეს არის გარდამავალი თასი, რომელიც გადაეცემა გამარჯვებულ გუნდს. სამჯერ გამარჯვების შემთხვევაში თუ ერთმა დაიგივე გუნდმა მოიპოვა სამჯერ თასი, ეს თასი სამუდამოდ დარჩება იმ უბნის გუნდს. რაც შეეხება დანარჩენ პრიზებს, დაწესებულია საუკეთესო მეკარის, საუკეთესო მცველის, საუკეთესო ნახევარმცველის და ასევე საუკეთესო მოთამაშის და გავაერთიანეთ იგივე იქნება ბომბარდირს. აღნიშნულ პრიზებს დამთავრების დროს ფინალის დღეს გადასცემენ წარსულში ცნობილი ფეხბურთელები და ასევე თორნიკის ყოფილი გუნდელები და მისი მეგობრები და ძმაკაცები. Динамо спортивный дочь,
ტორნიკეს მეგობრები ისინი შეიძლება მონაწილეობას და იმედია რომ ისინი რაღაც დავისებული ერთერი მიეცემა ამ პროგრამას. კიდევ ერთხელ მადლობა და უფრო რომელიც ორგანიზატორებს 28-ში მოხდა პროგრამის დახურვა და ალბათ ცნობები და უთხრები მოვლენ და ისინი და საფრთხეებს გადაეცემა ექსპერიმენტს.